საზოგადოებრივი მაუწყებლის პროექტი წლის საუკეთესო 21 დეკემბრამდე შეგიძლიათ რომ მიიღოთ მონაწილეობა ხმის მიცემაში. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ამჯერად სტუმართან ერთად საქართველოს პარლამენტში საქართველოს მრავალპარტიული საპარლამენტო არჩევნების ჩატარებიდან 25 წლის თავისადმი მიძღვნილი ფოტოგამოფენა იხსნება სახელწოდებით საპარლამენტო დემოკრატია საქართველოში. ჩვენი გადაცემი სტუმარია პარლამენტის განათლების კულტურისა და მეცნიერების კომიტეტის წევრი ფრიდონ საყვარელიძე. დილობშვიდებისა და მადლობა განაცემაში სტუმრობისთვის. გარდა ფოტოებისა გამოფენაზე როგორც ვიცი წარმოდგენილი იქნება არაერთი მნიშვნელოვანი ისტორიული უნიკალური დოკუმენტური მასალებიც. უფრო დეტალურად რომ გვითხრათ ჩვენს ტელემაყურებელს რისი ნახვის და დათვალიერების საშუალება ექნებათ მათ ამ გამოფენაზე. სიამოვნებით, მოგახსენებათ წელს შესრულდა 25 წელი პირველი პოსტსაბჭოთა მრავალპარტიული არჩევნების ჩატარებიდან 1990 წლის შემოდგომაში ჩატარდა. როგორც მოგახსენებათ და ამასთან დაკავშირებით არაერთი ღონისძიება ტარდება საქართველოში ამ იუბილის აღსანიშნავად. და სწორედ საპარლამენტო დემოკრატია დაერქვა ამას, რადგანაც აქ აღწერილია და გამოფენილია ის მასალები, რომელიც საქართველოს ყველა პარლამენტში ეხება, დაწყებული პირველი რესპუბლიკის პარლამენტიდან დამთავრებული დღევანდელი პარლამენტით. მაგრამ აქ არის გამოფენილი არამხოლოდ ფოტოები და არამხოლოდ ის მასალა, რომელიც პარლამენტს ეხება, არამედ პირველი რესპუბლიკის დროს სახელმწიფოს ჩამოყალიბება, მოგახსენებათ, ეს იყო ძალიან დემოკრატიული ქვეყანა, დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელმაც შექმნა შესანიშნავი დღევანდელ სტანდარტებთან მისადაგებელი კონსტიტუცია, გამოფენილია ამ კონსტიტუციის ნიმუშები, დამოუკიდებლობის აქტი, დამოუკიდებლობის აქტის სხვადასხვა ვარიანტებით, პირველი ვარიანტის შესწორებით, ჰიმნი, დროშა, დროშის აღწერილობა, დოკუმენტები, რომელიც დაკავშირებული არის სხდომებთან, სხდომების ასლები, გამოფენილია იმ ინსტიტუტების ჩამოყალიბების პროცესი, როგორიც იყო პირველი რესპუბლიკის დროს ქართული გვარდიის, ქართული არმიის ჩამოყალიბება. ბატონო ფინა, როგორ შეაგროვეთ ეს მასალები? საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია და საკმაოდ მასშტაბური გამოფენაა, როგორც ახლა. 4 სართული უჭირავს ამას პარლამენტის ერთ-ერთი კორპუსის, იწყება დაბალი სართულიდან და მთავრდება დღევანდელი პარლამენტით და ძალიან სიმბოლურია, რომ სწორედ პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტი არის განთავსებული და ამას რამდენიმე ამაში იღებდა მონაწილეობას რამდენიმე ორგანიზაცია. ეს არის საქართველოს ეროვნული არქივი, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, ცენტრალური საარჩევნო კომისია, ვინაიდან და გამოფენილი არის სიები, მაგალითად 1918 წლის დამფუძნებელი კრების, ისე რა ქვია, პროპორციული სიები, აგრეთვე ქალთა საინფორმაციო ცენტრი, ეს ორგანიზაციები იღებდნენ ამას მონაწილეობას და მოიტანეს ავიანთი მასალები. ამ მასალებს შორის არის უნიკალური მასალები, არის მასალები, რომელიც სულ ახალი ჩამოტანილია საქართველოში. ანუ უბრალოდ ისმინოდა მეთქვა, რომ აი თქვენაც საუბრობდით იმ ფოტომასალებზე, უნიკალურ ფოტომასალებზე, როგორც ვიცი გამოფენაზე ასევე წარმოდგენილი იქნება ფოტოები, სადაც პირველი დამფუძნებელი კრების ქალებიც იქნებიან გამოსახული. კი, არის ეს ფოტოები, სპეციალური მის ნაწილი ეძღვნება არა მარტო პირველი დამფუძნებელი კრების, არამედ საქართველოს პარლამენტში მოღვაწე ქალების ძალკე ექსპოზიცია გაკეთებული შემდეგ უკვე 90 წლის შემდგომ პარლამენტებში. რაც შეეხება პირველ რესპუბლიკაში, იქ დამფუძნებელ კრებაში 5 ქალი იქნა არჩეული. ისინი ყველანი სოციალ-დემოკრატიული პარტიიდან იყვნენ. დაგისახელეთ მაგალითად რამდენიმე მათგანს, ეს იყო მაგალითად მინა დორატოროშელიძე, გვარა დორჯონიკიძე იყო, მაგრამ მალაქია დორატოროშელიძის მეუღლე იყო. მას შესანიშნავი განათლება, საექიმო განათლება ჰქონდა მიღებული ჟენევაში. მთელი ოჯახი დაუხრიტეს, მალაქია დორატოროშელიძე დახურიტეს, თვითონ ის გადაასახლეს, მაგრამ გადაარჩინა იმა, რომ ეს საექიმო განათლება გადასახლება სჭირდებოდათ და ამით შეინარჩუნა სიცოცხლე. ამასთან ერთად უნდა აღნიშნოთ მაგალითად ქრისტინა შარაშიძე, რომელიც იყო მდივანი დამფუძნებელი კრებისა, რომელიც იყო ისტორიკოსი, შესანიშნავი განათლება ჰქონდა მასაც. პირველი პროტესტი, რომელიც გამოთქვა 1922 წელს ოკუპაციიდან ერთი წლის მერე საბჭოთა ბოლშევიკური ჯარების შემოსვლის ერთი წლის მერე, მან თავისი ტექნიკუმის სტუდენტები გაფიცა და ბოლოს კიდევ ერთი ძალიან აღსანიშნავი ეს, როცა ექვთიმე თაყაიშვილის დასაფლავებაზე ორმა სამაკაც, აკაკი შანიძე და კონსტანტინე გამსახურდია, გაბედეს წასვლა, ისიც მათთან ერთად იყო და დასაფლავებაზე ძალიან სარისკო იყო ეს სიტყვას კი წარმოთქვა. გარდა ამისა, შესაძლოა საქართველოს რაღაც სახელმწიფოებრიობა თუ შეიძლება ასე ვთქვათ იწყებოდა, ანუ შესაძლოა მონარქია გაუქმდა და რაღაც შეგუდექით რომ რაღაც დემოკრატიულ ქვეყნად უნდა ჩამოყალიბებულიყავით, ქალების როლი საკმაოდ მაღალი იყო, როგორც აღმოჩნდა, ხო? დიახ, ამაზე გადამწყვეტი როლი ჰქონდა. დიახ, პირველი რესპუბლიკა იმითას არის აღსანიშნავი, რომ სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად, ისეთ როგორც იყო მაგალითად სახელმწიფო ენის შესახებ კანონის მიღება, მოქალაქეობის შესახებ კანონის მიღება, ისინი ძალიან ბევრს უნდა ადამიანის უფლებებს. იმ დროს
Европејците беруваат дека нашите калеви се ракони, таа чија шемаџе лови се плеват. Магалитен. Калта уплеваше, салке каде оние икнаме револи, да. Еронулим си ресовис уплеваше, салке каде оние револи икнаме револи. Ами тоа. Ала најрат мисабадзија. А кали гамо пенели, магалитат. Ерти уникалури, потоа номер пирола дали гамо пенели, сакатулоши. Ес рошеше да вам потоа се калтули политикис. Арвици радоварква грандеви. А кари михакоцеретели, Спиридон Кедија, Нико Николадзе, Зура Бавалишвили. Հեմոնդ է պոլիտիկոս եվ չեմի թավի շատ ուլիտրով բադարև խոլմ է, աշկարատ իմա սասարգելու տարիս ձալիան ծոտատ Հեմոնդ էլ պոլիտիկոս դու շեհեդրև բայ, մաց, կանատլևիտ, ինտելեկտիտ, կականևիտ, հորիզոնտիտ, Կամոպենաշ է շեղբ ագոց կոլեկտիվուր ատիս է ինդիվիդիլով, համիս ատիսաճիրով դավուկաշույլ է սազոգոտեղ բրիվի պարլամետի սազոգոտեղ բաստան ուրդի երթովիս դեպարտամենց, պարլամետիս գուերձը, Ասերո գիտրոտ գամոպենազեր, վատեք եմ բրամդի արիս այս գամոպենա, մագրամ, թումակ էրդից ուտի մեմ ինդա ծագի գիտխոտ սապտետա արմի շեմոսուլիս Բոլշևիկ էվի շեմոսուլիս դրոս, ձալիամոգոս, ուզդահացամի դամջետևը, բոլշևիկ էվի շեմոսուլիս դրոս, աշեիլ Հելի տավիսի ծոտնը, կամոստիլեղա դա սիցոցխը շեսիրոն, սապտխեշին ոպի ձվիրպասի սամշելոս տավիսու պլեպիս դացվի սակմես, դա ստխով են տավդացվիս կոմիտես, ատամատի գոնեբրիվի թու պիզիկուրի ձալա գամոյին ոն Ձալիան դիդի մատլոպամ։ Ամիտով մոբձանդից դա դավատվալերոց հետատ կանքերը։ Ձալիան դիդի մատլոպես նումրովիստույս։ Չյանիստում արի եկո պարլոմետիս գանատրապիս կուլտուրիս է մեծներապիս կոմիտետիս ծևրի պրիդոն Սապարալիձ